ბატონო, როგორც უკვე აღვნიშნეთ, სასწავლო წელი განახლდა და აქვე პატარებს და პირველ კლასელებს განსაკუთრებულად კიდევ ერთხელ მინდა მივულოცო პირველი ნაბიჯები ცხოვრების ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე. მითუმეტეს, პირველი დღე სკოლაში არის გამოცდილება, რომელიც არასდროს განმეორდება და რა გასაკვირია, რომ მშობლები და ბავშვები ამ დღისთვის ყოველთვის განსაკუთრებულად ემზადებიან ხოლმე, ამიტომ შემეცნების გრძელი გზის დასაწყისი ერთგვარ დღესასწაულად იქცა და ზოგიერთ ქვეყანაში ტრადიციადაც კი ჩამოყალიბდა. საინტერესო, როგორ აღნიშნავენ სკოლის პირველ დღეს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში და მოდი გადავავლოთ თვალი და გავეცნოთ აი ამ ტრადიციებს და ისტორიებს, თუ რა ხდება ხოლმე და როგორია გამოცდილება და დავიწყოთ გერმანიით. ყველაზე ცნობილი ტრადიცია არის გერმანული კონუსის კამფეტი. მშობლები ბავშვებს აი ამ დიდ ფერად ქაღალდის კონუსს სკოლის პირველ დღეებში აძლევენ, მასში სასკოლო ნივთები, ტკბილეული და სათამაშოებია და კონუსი გერმანიაში მასობრივი წარმოების ნივთია მართალია, თუმცა მარკეტში შეძენის ნაცვლად ბევრი მშობელი ირჩევს, რომ თავად შეფუთოს გიგანტური კამფეტი შვილისთვის. ტრადიცია მე-18 საუკუნიდან მოდის და მიიჩნევა, რომ ეს არის ტკბილი და ნაყოფიერი სასწავლო წლის სიმბოლო. მეტად სახალისო წესჩვეულება აქვს სხვათაშორის იტალიას და მოგეხსენებათ, რომ რთულია ბავშვის ტანსაცმელი სუფთად შევინარჩუნოთ დღის ბოლომდე. სწორედ აი ამ პრობლემის გადასაჭრელად იტალიის სკოლებში ბავშვები სამუშაო ტანსაცმლით, ეგრეთ წოდებული სმოკით მიდიან და ეს სამოსი სკოლის ფორმაზე ან ყოველდღიურ ტანსაცმელზე აცვიათ ხოლმე და როგორც წესი გაფორმებულია ნაკარგებით და სხვადასხვა დეტალით. მიზანი არამხოლოდ დაბინძურებისგან დაცვა, არამედ სასკოლო ფორმების მარტივი ალტერნატივის შექმნა და საკმაოდ კარგი ალტერნატივა, ვფიქრო, ბავშვებისთვის ყოველ შემთხვევაში ძალიან კომფორტული. ინდოეთში რა ხდება? აი ახლა გეტყვი, ინდოეთში საკმაოდ საინტერესო ტრადიცია და მაყურებელი ალბათ კადრიდან მიხვდებოდა, რომ ეს ტრადიცია აუცილებლად უნდა უკავშირდებოდეს აქსესუარს, რომელსაც ჰქვია ქოლგა. ინდოეთში აი ამ დღეს მიღების დღეს უწოდებენ სადღესასწაულო ატმოსფეროს გასაუმჯობესებლად. ბავშვები ხშირად იღებენ საჩუქრებს სკოლაში და მათ შორის ტკბილეულს, სასკოლო და საკანცელარიო ნივთებს, ჩანთებს და ყველაზე მთავარს, როგორც უკვე აღნიშნა, ქოლგას. და ინდოეთში სკოლები მაისის ბოლოს ან ივნისის დასაწყისში იწყება, რაც ემთხვევა ხოლმე მუსონების სეზონს და ახალი ლამაზი ქოლგა კი გახლავთ შესანიშნავი თანამგზავრი წვიმიან დღეს სკოლაში სასეირნოდ, ასე რომ შეგიძლიათ რომ ну, საქართველოსი პრინციპში სექტემბრის დასაწყისში ეს აქტიურად არ წვიმს ხოლმე, მაგრამ მაინც რაღაც ლამაზი სანახავია ეს ფერადი ქოლგები ბავშვები. ჩვენთან საჭიროების მიხედვით არის ხოლმე საჩუქრები. სკოლის დაწყებასთან. როგორ? ჩვენთან საჭიროების მიხედვით არის საჩუქრები. ხო, საჭიროების. რა გჭირდება იმის გათვალისწინებით, მაგრამ მე პირადად აი მაგალითად პირველი სექტემბრის ჩვენი დროინდელი პირველი სექტემბრის ეს შეულება თეთრი პერანგის ჩაცმას არ უღალატე დღესაც და მოვედი თეთრი პერანგით. საჩერს ეს ჩვენთან დღესაც აქტუალურია, თეთრი და ლურჯი. ნახოთ რა ხდება უკრაინაში, მოკლედ უკრაინაში სწავლის პირველ დღეს მასშტაბლებები ყველაზე მეტ ყვავილს იღებენ, ეს გასაკვირი არც არის. ამ დღეს ცოდნის დღე ქვია და სწავლის ზალას გამოხატავს. ერთი იღბლიანი პირველი კლასის მოსწავლე სიმბოლურ ზარსაც კი რეკავს, იმართება ცერემონიები, ეწყობა დეკორაციები და ყველა მოსწავლეს მოაქვს ყვავილები მასშტაბლებებისთვის. რამდენიმე ქვეყანა იზიარებს მსგავს ტრადიციას, მაგალითად ყაზახეთში თითოეულ მოსწავლეს მოაქვს თითო ყვავილი და მასშტაბლებელი აერთიანებს მათ საბოლოო ჯამში შემდეგ თაიგულად. ემოციური ტრადიცია აქვს ასევე იაპონიაში. სკოლის პირველ დღეს მშობლები ბავშვს რანდოსეროს სკოლის ჩანთაში უქმნიან. ეს მყარი ტყავის ჩანთა, რომელსაც ერთი დიზაინი აქვს, მოსწავლის თანამგზავრი დიდხანს უნდა იყოს, როგორც წესი ბიჭებს შავს, ხოლო გოგონებს წითელ ზურგ ჩანთაში უქმნიან, თუმცა დღეს ფერების არჩევანია მოგვეხსენება. ძალიან დიდია ეს არჩევანი და ბავშვების გემოვნებას სრულად აკმაყოფილებს. მიიჩნევა, რომ საჩუქარი მოსწავლეს მე-6 კლასამდე უნდა მიჰყვეს. არ ვიცი მე რამდენად შესაძლებელი იქნება მე-6 კლასამდე ერთი და იგივე ჩანთით ზიარული, მაგრამ ну, ту ам традициас аргалатобен, ратомац ара. სახალისო აქტივობა ასევე პირველ დღეს ავსტრალიაში, პირველ კლასელები, ასე ვთქვათ, წყვილდებიან უფროს კლასელებთან, რომლებსაც უმნიშვნელოვანესი მისია აკისრიათ, მათ უნდა გააცნონ სკოლა, ახალი გარემო, კლასელები, ასევე უპასუხონ პატარების კითხვებს და ეს ტრადიცია ეხმარება პირველ კლასელს სტრესის შემსუბუქებაში და ახალი ადამიანების სწრაფად გაცნობაში. Ну, პრინციპში ყველა ეს ტრადიცია, რაც ახლა ჩვენ საუბრობდით,
გარკვეულწილად მოცულია ჩვენთანაც და ჩვენც ვიზიარებთ ხოლმე ამ ყველაფერს, თუნდაც ყვავილები, თუნდაც ჩანთა, თუნდაც კოლგა არის საჭიროების შემთხვევაში. ასე მე მახსოვს მაგალითად უფროს კლასელების ძალიან გულთბილი დამოკიდებულება, როდესაც ჩვენ შევედით. კი ბატონო, თან განსაკუთრებით ჩემი ძმა უკვე მეორე კლასელი იყო, როდესაც მე სკოლაში შევედი და იქ რო თუ ყავს მითუმეტეს ოჯახის წევრი, ის განსაკუთრებით იწყებს ზრუნვას შენზე და შენს თანაკლასელებზე და ეს ტრადიციები მე მგონი ის ნიშნულოვანი სიმბოლოებია, რაც ყოველთვის უნდა გვახსოვდეს და მოკლედ შემეცნების ამ გზაზე პატარებო ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან საინტერესო სახალისო ფერა წლებს გაატარებს და გისურვებთ კიდევ ერთხელ ღიმილიან დღეებს, იმიტომ